აი საძღვარი იწყება ამ კარიდან. ხო, ჩემი მხარე, ჩემი ხო. მხარე ხუთი. ხო, აი ესე, აი ზედა ხუთი ფანჯარა. აქეთა მხარეს ეს გარაჟიც შედის. ოფიციალურად არ არის ოფიციალურად გაფორმებაში, მაგრამ ნუ ხმარებაშია ყველა მოლაპარაკე. აქეთ არის მდინარე. აი ესეთი ლამაზი მდინარე. იქითა მხარეს ცოტა იქით არის ბიძინას სასახლე. აი ამ ტერიტორიის ზოგადად შემოღობვაც შეიძლება. იმიტომ რომ აი იქით ვინც არის მეზობელი, იქით გასული ვინც არის, თავისი ხიდი გააკეთა იმან. აი აქეთ დიდი კლდე. ანუ უკანა ეს სახლიც არის. კედლები ძალიან სქელი ქვისგან არის, ძალიან მყარად. ანუ აი ეს გარაჟი უკვე საზღვარია და აი ეს ტერიტორია იქ უკან კიდე რაღაც შესასვლელია.